Ახლა გადაცემის ჩაგვერთვება აკადემიკოსში შალვა ამონაშვილი. ბატონო შალვა, დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, ჩემო მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე ოჯახის წმინდისა და სიმტკიცის დაცვის, ასევე მშობელთა პატივისცემის დღე. პირველ რიგში ჩვენ გვინდა ვისაუბროთ ოჯახის როლზე ბავშვის ცხოვრებაში, მაგრამ მანამდე მინდა რომ ზოგადად აი შეაფასოთ დღევანდელი დღის მნიშვნელობა. Serdut ezzeyimi meta mişlevniye kartveli halk işbiz. Çünkü tradiçulat konuda ocak ispatı yüzsema siğaruli, ocak şiçimde budem bavşuyla, ocak şiçimde budem. Çünkü öyle savuketso unari çöve de esmi de dğire, unda şevinersin de, unda gano avitarud, gava subtu atamı doros. İm rağaz zenmedi gavle ne bisekan, rağmen şeyle bu ocakı tuası da xeşua şegui lakos. Diye. Batonu şalva. Bavşu ise ağızırda da bavşu zrun ve içkeba misi mutlulat opniz periyodidan ve. Am kutxit, ocağız funkciya zeminde kitxot. Ra funkciya aks, ocağız ağızırda lobiti tuval sazrisit. Serdut, ocağız funkciya bavşu çamuk alır başı ağızırda gadabade başı birilir ki ara. Ez usazuro, gano zaliyat zile vila proputaması. Ocağız garişe, bavşu ise ağızırda ziyandıma metismetat. Mara, burada başlı çay sahibi, ama şimdi ertesiniz ki muzgunu sakraluri azırda. Uke bu çeşit opnat periyotçi başlı izlebs azırdas. Çün meşhur da lapar ratkomuda dediz, pikrebi, azrebi, rasismiz deda, rizkinler isiz misrafi buli, huar giziyan deba, andre ritikoy beba, ola piri ez azırdas ze mokmedeb zgan ratkomuda. Şimdi gaşlıyor başlı da, toto başlı güçerim sıkılışı, ayı ilk kalib deba, Kanç obatam teli çıkayba. Rogur bela para kebit, rogur be çurçunu bit, rogur tundaç uğmot şevk kurabda ay tuvali bit, uyalerse bit bavş. Es leperi ağzır da, çemu cırpası bu da, dediz es irveli alersi, ariz gamu sasoli bavşiz mumoli çorbisa biz. Yatkı bu da beri mamak çayırtı ba, sasoli ocaşı bebiye yukoz, papa yukoz, mati ketili gavle ne bida. Bavşi gebulovs ampiro satsısı bida, rogorç pes öpsi çiğit, rogidan sverunda şeyi çoğuz tavisi mumoli onda çorri ba, mokala köy ba, urti yörp ba da, Ola periden erçeni. Ez zaliyen satutu da gazap tıklılmeli periyodu ya. Değil. Batonu Şalvar, ogur spesyalist ebi ambobeyn ağzırdı suha da suha forma metodi ar sebops. Ez şeyitle bayık ozu liberaluri ağzırdıys metodi, avtoritat ruli, avtoritet uli, demokrati uli da seşem dek. Tkven upro romel sem xorobit da romeli aris xoelaze sasargeblo forma bavşu istuiz. İçit ra, teli klasikuri pedagogika, maçuris Yakub Gugbaşilets, ahal yahtmiz sapuzuza şeyikunda. Kansaklıları da martmadevleri kultura hazırdız erter tülcüğü tüfası sapucuyla. Yıkla, ez sapucuyla ra termine vizgvazlar, sazır sapuyuz. Aris termini humanoy. Diyek. Ra, sahare başı, öyle bir ya çadebul imi sapuşurum, çön humanoy pedagogika gamoykunat bağış ettiğiniz gibi. Ar kirde bak çön daja, ar kirde bak çön mukaribi da suanguari, ar kirde bak çön zöyle vitom halkuri anda zasuru bavşim tarad gazarde, mokurad gamu gad gebo. Ez gacir bam gatik mevinda. Çön kirde bak un ciklo, subta sigaruli bavşis mimart. Güvardes bavşi, muvitinle rağab, az ahali ahtka, rugur ahtka, rugur mogucu odas, muvitinle bisakın ara, muvitinle bavşiz gadak revitor, mis izrde bam, is bomoşunda da adges katsı da çöke de, ugo gazırda bi var tara, es aris humanduri azırda, romlis ziritadziri azri maşin gümar ufusuro, bavşiz suls onda çavcu de. Kapsut ratkoya İlyan, dedav isimle kartlis vedreba, isi azırda şen şvidis suli. Şöyle söyle, Romcin Çaruzga çeşmerti ve ukan kız kuali ganatlı buluyor. Ayın sarıs humanuri hazırdız, dedi pirveli debuleba, Romeli sıratmanında ibadeba, çöz, cirpas, çmida çeriş. Baton Şalva, izogma şeyizleba ikit xos, rom ay dajciz gareşe, rogorunda gavzardo çüeli. Xomariz momenti, rom ki motmine ba utzilebeliya, magram zhuarz gadadi şeyizleba, ağsazırdıp ataras sakçeli, akten gamom dinare veğar İtmez şöbeli de şeyizliğe dasacağız. İmşem tuhaş tu garda uvali ya dasca, an tukat ay mititeba, ay rapor mi tunda muhtese, sayısı ça interesu o. Ki, sertot, me ruhi bogasidet, çmida çerili, çemtiz pedagogik satkesi ya. Ayı karis natkabi, şöbele bu, nu gahiz ya nept bavşevsu, prosurad mames mi martavim, mame bu,
ნუ გააღიზიანებ ბავშვს. როდის ხდება დაშა? როდის როცა ბავშვი გააღიზიანებულია, განერულებულია, ჩვენც გავღიზიანდით მისი თქვათ უხიაგი მოქმედებით, რაც ჩვენს ნორმებს არ ესადეგება და აი მიმართავთ რაღაცა აკრძალებს. შეიძლება უფრო მეც ვიდრე საჭიროება მოითხოს ამას. ესე იგი, თუ ბავშვს არ გავაღიზიანებთ ხელოვნურად, არ დაშა დაჭირდება, ხომ მართალია? ამრიგად მოვნახოთ უნდა სიამტკბილობის გზა, დათმობების გზა. Хан шехედოთ, რაც შეიძლება ბავშვი მართალ სიტყვას რაღაცას და ჩვენ ჭირულობას ვარქმევთ ამ ვარქმევთ ამას. მიუტევთ უნდა ბავშვი ზოგიერთი რაღაცა, იმიტომ რომ ის იზრდება. მაგრამ თუ ჩვენ ბავშვს უწესოდ დავშვით, ან უსამართლოდ, მაშინ ვინ არის უფრო დასაჯელი, ბავშვი თუ დიდი? არა, როგორ შეიძლება ბავშვი დაჭა და აი შემდეგნაირად იწყინოს დედამ და გადგეს განზე. მამა ცოტა ხანს გაჩუნდეს. Мама პატარა ხას შეწყვიდოს უკიოდო ბავშვთან. არ არის ხმის სამაღლება საჭირო დაყვირება ყოველგვარი გაღზიანების დროს წყდება აღზრდის პროცესი. არა, თუ ჩვენ აი ამ ქრისტიანულ დებულებას მიმართავთ, ჩვენ ნაკლებად დაგვჭირდება ძალადობა. განსაკუთრებით სიყვარულს თუ მიმართავთ, ხო გიყვართ ბავშვი, არა? დაინახეთ მაშინ მისი მომავალი და ამას ეცეთ პატივი. იყვართ ბავშვი ხომ? დაინახეთ მაშინ ღვთისნაფერწმინდა ამ ნაფერწმინდას ეცით პატივი. ამრიგად დაგჭირდება მოიმარჯოთ ჩვენში უკვე თვისებები, რომლებიც ჩაგოყენებს ნორმალურ ნორმალობაში. ნათქვამია, ბავშვის ჭეშმარიტი აღზრდა საკუთარი თავის აღზრდაში მდგომარეობს. არა, აი ამის მიხედვით ჩვენ დაჟები მაინცდამაინც არ აღჭირდება. თუ მე ხმას გამოიყენებს რა ვიცი თუ მე რაცონ დაწუნოს რამდენად სწორი იყო დედა ან мама როცა ამას მიმართა და გამოასწოროს გზა მაგრამ მე კი მგონია რომ ბატონო შავა რა მინდა კითხოთ გაბუტვა რამდენად სწორად მიგაჩნიათ აი გაბუტვა დასჯის ეს ფორმა რომ რაღაცა აი პერიოდი არ დაელაპარაკო ბავშვი თითქოს გაებუტე მიახ ეს შეიძლება ბავშვმა რაღაც ისეთი რამ ჩაიდნა რაც მას არ ეკადრება არ უნდა ექნა ეხლა არ დაუკვირი არაფერი უბრალოდ შევწყვიტე ურთიერთობა ნაწყენობა გავითამაშე აი გათამაშება სურათულად მივაქცე იმიტომ რომ ჩვენ აზრდა ხელოვნება არის და ბავშვს ვაგზნებ ჩემს გულის ტკივილს ჩემს ნაწყენობას მიჭირს ლაპარაკი მიჭირს დაუახლოვდე მე რა თქმა უნდა შეურიგდები და ისაც ბედნიერად და მეც რო შევგეთ მაგრამ ამ ნაწყენობის პერიოდში ბავშვმა რაღაცა განიცადა აი ეს განცდა იყო აზრდის პროცესი. დიახ. ბატონო შალვა, ასევე მინდა კითხოთ, როგორ უნდა შევაყვაროთ ბავშვებს სწავლა, რომ ეს მათთვის არ იყოს მხოლოდ მოვალეობა. დამეთანხმებით ალბათ, რომ არ არის ბევრი ბავშვი, რომლებიც ძალიან დიდი მოწადინებით და მონდომებით სწავლობენ. მათთვის ყოველთვის არის თქვათ ასოცირებული რაღაც სირთულესთან, სიძნელესთან, ხშირ შემთხვევაში. ურჩევნია ბავშვს, რომ გაერთოს და თქვათ მეგობრებთან ერთად გარეთ ითამაშოს. აი როგორ შევაყვაროთ, როგორ პირველ მეორე კლასში ალბათ უკვე, ხომ? თუ მანამდეა დასაწყები ეს ამბავი, რომ აი რაღაცნაირად ეტაპობრივად შევაყვაროთ ბავშვს სწავლა. Ну это конкретно ის არის რომ ბავშვი 3 წლის ასაკიდან უფრო ადერდანაც ციგნები უჩვენოთ, ლათვალიერებინოთ, იქიდან ამოაცნობეთ რამეები, ზღაპრები უკითხოთ, ლექსები უკითხოთ, ასოებიც ვასწავლოთ ადრეული ასაკიდან. ეს არის ერთ-ერთი საწყისი რომ ბავშვი შემეცნების გზაზე დავაყენოთ. მაგრამ იცით რა არის ყველაზე რთული პრობლემა, როცა ამას ამ საკითხს ვეხებით. ეს არის მასშტაბის პრობლემა. ბავშვს რომ სწავლა შეუყვარდეს, ეს უკვე დედაზე ნაკლებად არის დამოკიდებული და მამაზე. დამოკიდებული უკვე მასშტაბებზე, იმიტომ რომ როგორ შეხედავს ბავშვს, რამდენად უყვარს ბავშვს, რამდენადაც ეს სიყვარული რამდენად ხელოვნებამდე აიყვანა, როგორ გაიტაცა ბავშვი ჯერ თავისი პიროვნებით. და მე იმ ცოდნით, რაც მასშტაბი აქვს. აი სამწუხაროდ ეს პრობლემა ოჯახში ძალიან რთულად წლება. ოჯახში როგორ ვაიძულოთ ბავშვი ან როგორ მოახერხოთ რომ ისწავლოს? უნდა შევეხოთ, უნდა ვთხოვოთ შვილო, ჩემი გულისთვის, მამის გულისთვის, ამდად მიუსწრდეთ და ჩვენ დავაინტერესოთ მშობლებმა თუ კი შეგვიძლია რაღაცა მათემატიკით იქნება კითხვა, წერით, შემდეგ უფრო სხვა მეცნიერებებით, თუ კი ეს შეგვიძლია, ჩვენ გავიტაცოთ ბავშვი და ამოდროს უთხრათ, რომ გავქნათ, მიუტევი მასებს ფესი, ესეთი უფეროვნი გაკვეთილია, ისიც ადამიანია, ალბათ რაღაც არ გამოს, ალბათ რაღაც გაჭირებაშია. აი შევაცოდოთ მასწავლებელი, რომელსაც არ შეუძლია ბავშვი გაიტაცოს. აი ეს დღესდღეობით, თორემ ისე თუ მასწავლებელი გაიგებს რომ მაზია ეს დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ბავშვისადმი ბავშვის სწავლისადმი დამოკიდებლება რადიკალურად შეიცვლება. აი ესეთი გამოთქმა არსებობს, ზოგი ამბობს რომ ბავშვს თუ სწავლა უნდა, ის ყველგან ისწავლის.
და ვთქვათ, ვისაც არ უნდა სწავლა, მაშინ იმ ბავშვებს, არა, ესე იგი, ეს გამოთქმა, ესე უნდა მივატოვოთ სწავლელად, ამ მიდგომას თუ ემხრობით. ბავშვს დაბადებიდან უნდა სწავლა. საერთოდ ჩვენი ბავშვი რომ ხელში გვიჭრას, უკვე მიზანს სწრაფულია შემეცნებისაგან, ჯერ როგორ უყურებს დედას, როგორ გვიყურებს, უყურებს ჩვენს ტუჩებს, რომ ვამოძრაებს, როგორ ათვალიერებს ნივთებს, საგნებს, ფერებს, ეს შემეცნების ტიქია ბავშვი. და მას სწავლა ყოველთვის უნდა, არ არსებობს ბავშვი, რომელსაც სწავლა არ უნდა დგეს. ჩვენ რაღაცა საფეხურზე ბავშვი განვაყენებ სწავლისაგან, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ თავი ვერ მოვაწონებ, პასუხები არ გავეცით მის კითხვებზე, იმას დაეკარგა ფუნქციები შინაგანი და შეაჩვედა ამიტომ სწავლისადმი მისწრაფება. ეგ არასწორედებულება, თუ ბავშვს უნდა სწავლა, ისწავლისო, რა, ასე ჩვენ ბევრ ბავშვს დავკარგავთ. უნდა მოანდომინოთ სწავლა, სკოლაში იქნება ესა თუ სახლში, პირველ რიგში ჩვენი პიროვნებით, თორემ ფიზიკა შეაყვარო, ძნელია, თუ ჯერ შეიძლება არ შეაყვარე. ფიზიკა შეიყვარებს ის, ვინც ფიზიკოსადაა დაბადებული, მათემატიკოს, ვინც მათემატიკოსადაა დაბადებული, მაგრამ ეს საგანი რომ მიიღოს, როგორც საცხოვრებელი, ცხოვრებაში გასჩერდება რაღაცა ცოდნა რა, მაშინ მე უნდა უყვარდე მას ფიზიკის მასწავლებელი. ბატონ შაო, აი განათლებასთან ერთად ყველაზე მთავარი რაც არის, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი შვილები ადამიანებად და პიროვნებებად აღზარდოთ, ხო? და აი ამ ხრივ ოჯახის როლი და ფუნქცია და ასევე აქვე კითხავთ სკოლის როლზეც. პიროვნებაში ოჯახის როლი და ფუნქცია. აი დღევანდელ სკოლას კლავაც თუ შერჩა, თქვათ აღმზრდელობითი ფუნქცია, თქვენ როგორ ვფიქრობთ? აი დავიწყოთ მაშინ სკოლიდან. სკოლა სამწუხაროდ არა მარტო საქართველოში, საერთოდ სოფლიში დაკარგა აღზრდის ფუნქცია. რადგანაც მიჩნეულია რომ სკოლა ასწავლის ოჯახის ზრდის. ეს არასოდი, იმიტომ რომ აღზრდა უფრო რთული საქმე არის, ვიდრე სწავლება. სწავლების მეთოდები გვაქვს ძალიან ბევრი და ამას მასწავლებელს ვამზადებთ სკოლაში, ხო, უმაღლესში. მაგრამ აღზრდა ეს ფარული პროცესია. და ფარული პროცესი, ფარული კანონები დახვება თან. ეს უფრო მეტად უნდა ეჩვენეს, რა თქმა უნდა, იმან, ვინც განათლებული ამ დარგში. ამრიგად, სკოლა უნდა დაიბრუნოს, უნდა დაიბრუნოს აღზრდის ფუნქცია და ეს უნდა დააყენოს როგორც პირველი, მერე სწავლა. თუ ბავშვი კეთილშობილი არ იზრდება, დიდწლოვანი არ ახდება, თუ ბავშვს რაღაცა რწმენა არ აღმოუცენდება, იმას რომ ცოდნა მისცე, საშიშიც კი ეს ცოდნა. იმიტომ რომ ტერორისტი გამოგვივა, არა, რაღაცა ამ ცოდნის საფუძველზე, ამ ქიმიის საფუძველზე ცუდ რაღაცას ჩაიდენს და აკეთებენ კიდეს. ამის მაგალითები ჩვენ გვაქვს მსოფლიო ისტორიაში. კი, ბევრი გვაქვს. ერთმა ამერიკელმა ბავშვმა მოწამლა წყალსაცავები თავისი ქიმიური ცოდნით და ხალხი დაიღუპა ოჯახში. არა, წყალი რომ მიუვიდათ. აი ეს არის ცოდნა ზნეობის გარეშე. ამრიგად ზნეობა უნდა უსწრებდეს და აღსწავლებას და სკოლებს უნდა გაიგოს. მაგრამ როცა სკოლა ამას ვერ აკეთებს, აი იზრდება ოჯახის ფუნქცია. ამიტომ თქვი დაჟეზე, დაჟის დროს ჩვენ კარგავთ იმ პერიოდებს, როცა ბავშვი შეიძლება ზნეობრივად აღგვეზარდა. არა, ის ზნეობრივად განგვიდგება, განსა და გვიჭერს, მერე დავიახლოვოთ. ესე იგი, მამის ქცევა, დედის ქცევა პირველ წყაროებში ეს არის, მათი ურთიერთობა, მათ შორის სიყვარული, როგორ უჩვენებენ ისინი ბავშვებს თავიანთ სიყვარულს, თავიანთ აი ეს ზრუნვას საერთოდ საზოგადოების მიმართ, არ მარტო ჩაკეტილი ოჯახი, ჩვენ ვიყოთ კარგა და ქვაქვაზე უნდა დარჩენილაო. ეს ფილოსოფია ძალიან საშიშია რა. მშობლები უჩვენებენ ყველაზე საუკეთო საუკეთო საზოგადოებრივ ცხოვრებას, ურთიერთ სიყვარულს, პატივისცემას, უფროსის მიმართ, თაყვანისცემას და ბავშვი რომელიც აი ამ როგორ თქვა მორეშია მოქცეული, აღზრდეთ მორეში, უკვე თვითონაც იზრდება. თუ გრამი გამოგვეპარება და შეგვეშლება, აი მაშინ თხოვოთ ბავშვს რომ მე არ გამომდის ასე, მაგრამ შევხვდი ჩემი შვილი ხარ, ქვეყანას უნდა მივცეთ აღზრდილი ადამიანი და მერე ნასწავლი. აი ეს დავიხსოვოთ უნდა ჩემი აღზრდილი და ნასწავლი. ეს სამშობლოს მოყვარული, მშობლების მოყვარული, არა ადამიანთა მოყვარული ადამიანი, ზრუნველი მომავალზე და მერე ამას შეუწყათ ცოდნები, საუკეთესო ცოდნები. არა, აი მხოლოდ ამ შემთხვევაში მოქალაქე და ცოდნა გააბედნიერებს ქვეყანას. ახლა ბევრია ცოდნე, მაგრამ მხოლოდ მომხვეჭელი, მხოლოდ თავისთავად მზრუნველი და ასეთი
აზრდა. რა საკურედია? ძალიზადია ძილად შეიძლება ჩაითვალოს მოქალაქეობრივ აზრს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შავა, რომ გამონახეთ დრო და მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. ყოველთვის საინტერესოა თქვენი მოსმენა, თქვენი რჩევების მოსმენა და დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. შევახსენებ მაყურებელს, გადაცემაში გვერდებოდა აკადემიკოსი შალვა ამონაშვილი.